Gidis profesiei შესწავლაზე მოთხოვნა იზრდება, თუმცა აღნიშნულ სფეროში კვალიფიციური კადრების დეფიციტია. Ისევ გიდების ასოციაციაში აცხადებენ, რომ ტურიზმის მზარდი დინამიკის ფონზე ამ პროფესიის წარმომადგენლების კვალიფიკაციის ამაღლება და მათი საქმიანობის საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოება აუცილებელია. Აღსანიშნავია, რომ გიდის მინიმალური ანაზღაურება საქართველოში 100 ლარიდან იწყება, ყველაზე მოთხოვნადი ენები კი რუსული და ინგლისურია. Არსებული მონაცემებით საქართველოს მასშტაბით გიდის მომსახურებას ტურისტებს დღესდღეობით 1000-ზე მეტი ადამიანი სთავაზობს. Profesia არის ძალიან მოთხოვნადი, ეს რამდენიმე წლის განმავლობაში ერთიორად გაიზარდა მოთხოვნამაძე, იმიტომ რომ თქვენ ცოტა ტურისტის რაოდენობა საკმაოდ მოიმატა ქვეყანაში და ამან გამოიწვია ზუსტად მოთხოვნა ამ გიდებთან. Ძირითადად ინგლისური და რუსულია საქართველოს მოთხოვნადი, კარგია თუ ორივე ენა ერთად იცის, უფრო ძვირად ღირებული გიდია. Უნარჩვეების არის კეთილგანწყობილი უნდა იყოს. კეთილგანწყობილი უნდა იყოს სამყაროს მიმართ, არა მარტო ტურისტის მიმართ, ეს შინაგანათა აქვს ადამიანს, რასაკვირველი ამას ვერ შეიძლება და ამიტომ ყველას არ შეუძლია რომ გახდეს გიდი.